ეთერში ხარ. დღეს არის მწვანე ტარაზე. გუშინ ჩვენ გავაკეთეთ ვაჯრასატვა. ეს იყო პრობლემებისათვის, რომლებიც გგონიათ, რომ თქვენში არის. თქვენი შფოთი, აი, თქვენი მიჯაჭვულობები. ვაჯრასატვის პრაქტიკა არის იმ პრობლემებისათვის, რომელიც გგონია, რომ შენშია. მწვანე ტარა, რომელსაც ახლა გადმოგცემთ, არის იმსეთი პრობლემებისათვის, რომელიც გგონიათ თქვენს გარეთ არის. იქნება ეს სამსახური, იქნება ეს ოჯახში პრობლემები. ყველაფერი, რაც გარეთ ხდება, იქნება ეს ქარიშხალი, შტორმი, პოლიციასთან პრობლემები. მწვანე ტარა არის მწვანე ტარას არქეტიპი ძალიან ძველია. ის დროიდებსაც კი ჰქონდათ. ინდოეთში მანამდე სანამ ბუდიზმი იქნებოდა, ის ასოცირებული იყო დედაბუნებასთან. ბევრ კულტურაში, ბევრ სხვადასხვა ტრადიციებში იქნება ეს დროიდებში, ვიკებს, იარუბაში. მათ აუთ ესეთი არქეტიპი, რომელიც არის დედაბუნებასთან ასოცირებული. ეს არის ის სული, დედრობითი საწყისი, ქალური საწყილი. მწვანე ტარას დედა არის ის ამიტაბასგან არის. მისი მარცვალი არის თამ, თუმცა ის იშვა შრიდან. ეს ნიშნავს, რომ ის არის მანიფესტაცია ბალანსის, yin and yang ენერგიის, ჰარმონიის, ბოდიჩიტას ენერგიის, მამრობითი საწყისი და ღიაობის, სიცარელის, yin, დედრობითი ქალური საწყისის ნაზავი. ბალანსი საჭირო. აი მაგალითად სახლი, როდესაც ანგრეული გაქვთ. არ შეგიძლიათ იყოთ კრეატიული, ვერ პოულობთ თქვენს სახატავ ფუნჯებს. თქვენი შემოქმედებითობა, ქმედითუნარიანობა ვერ გაიშლება, თუ მას არ აქვს ღიაობა, სივრცე. ორივე საჭიროა ქმედით შემოქმედობითობა და საჭიროა სივრცე, რომელშიც ის ცეკვავს, თამაშობს, ქმნის. მწვანე ტარა თავისთავად სრულყოფილია. ის სრული ჰარმონია, ბალანსი ამ ორივე საწყისის. მას არ სჭირდება მეწყვილე, იმიტომ რომ ის სრულყოფილია. ოჯობაი. დორჯე ბაგარაბდორჯედა. შერესინგი ბარდუშინ ლამთე, მაზანდამსტანტა სუნჩი. ჯენჯობელამალა სოლოვა. Ergin pema chunela solwa deb dorji chan chitilo narodang marpa mila gompotsapa na pupadang palden trupa su kagula manamla solwa deb ochen lama namla solwa Druchen lamanamla solwa deb Kaginwari lamanamla solwa deb Shakya lamanamla solwa deb Nyandudang yundran lamanamla solwa deb
Kondu jongang yerme pa, ngarab dorje shantrak pa, nididang nisume pai, pa lamanam chitente chong. Tara does not come in only green. ტარა მხოლოდ მწვანე ფორმის არ არის, ის ყველა ფერის არის. ისევე როგორც თქვენ იცვლით ტანსაცმელს გაჩნია, სად მიდიხართ ბაღში სამუშაოდ, თუ საცეკვაოდ, თუ სამსახურში, ესევე მწვანე ტარაც იმის და მიხედვით თუ რას აკეთებს, რა ქმედებაშია ის ჩართული, ის იცვლის ფერს. In a mandala. ჩვენ მის მანდალაში, ჩვენ მანდალა ვართ. ჩვენი სხეულიც მანდალა. Damn the arthritis. მანდალას მიწყნის ლოცვას ამბობს ლამა. შენი ცენტრალური არხი არის მთა, მერო, შენი თვალები, მთვარე და მზე. შენი სხეული არის ყვავილები მიწაზე. შენ ხარ მანდალა და შენ ასევე არსებობ მანდალაში. შენს ირგვლივ არსებული გარე მანდალაში. You have the different directions with their colors. სხვადასხვა მიმართულებები. Red is passion. Red is compassion. დასავლეთი არის წითელი, წითელი არის ასოცირებული სიყვარულთან, მაგრამ ასევე მარტოობასთან. აი ამ სულულთან რო გინდა რომ უიმეს უყვარდე, აი ამ მოთხოვნილებასთან. ყველას გვაქვს ეს მოთხოვნილება, რომ გქონდეს ურთიერთობა, გქონდეს კავშირი. აი ეს წადილი რომ შეერწყა ვინმეს, რომ გყავდეს შენი წრე, შენიანები, შენი ახლობლები. ეს არის ასოცირებული I will act for the sake of all sentient beings where you're separating the I and the them. მაგრამ როდესაც აი ეს ენერგია არის გათავისუფლებული, როდესაც ის თავის პირვანდელ ფორმაში წარმოჩინდება, ეს არის ბოდიჩიტა. და შესაბამისად, შენ შენ მანდალასთან სრული ბოდიჩიტათი შეგიძლია ურთიერთობა. ეს აღმოსავლეთის მიმართულება. ჩრდილოეთით არის ასოცირებული ეჭვიანობასთან, როდესაც ეს ასე ვთქვათ გამრუდებულია ეს ენერგია. ეს მწვანე ფერთან არის ასოცირებული. ჩვენ ვიმუშავებთ აი ამ ასპექტთან. როდესაც ჩრდილოეთის ენერგია, ანუ ეს არ არის გამრუდებული, ის წარმოიქმნება როგორც სრული კომპეტენტურობა, სრული სპონტანური ქმედება. ტარა მწვანე ტარა აი ამ მიმართულებასთან მუშაობს. ახლა აი თეთრი ტარა გამოხატავს სიცხადეს, დუალურობის მიღმა, განკიცხვის მიღმა. როდესაც ჩრდილოეთის მიმართულებით მუშაობთ, ჩრდილოეთის მიმართულება არის ასოცირებული ასოცირებული სიუხვესთან, მაგრამ როდესაც ის გამრუდებულია, დაბრკოლებულია, მას განიცდით თქვენ როგორც რაღაცის ნაკლოვანებას, აი მაგალითად მიდრეკილებას რომ მოიხოჭოთ ეს კმაყოფილებლობის შეგრძნებაში აღმოცენდება თუ ის არ არის გათავისუფლებული. ყველას აქვს ეს. თითოეულ ჩვენთაგანს აქვს რაღაც, რაც არასოდეს არ ყოფნის, გვინდა მეტი და მეტი.
ხომ იცით ეს გამოთქმა და არ რომ ლამასე არ დაილევა და ძალიან ბევრი ადამიანი ძალიან ბევრი ძალისხმევას ხარჯავს იმაში რომ იყოს ლამაზი ქერა მაგრამ გახსოვდეთ როგორიც არ უნდა იყოს მოვასიბერე როდესაც ეს სილამაზე წარმავალი გახდება როდესაც მოკვდები როდესაც ხორცი გაიხსნება მაშინ ყველა გამხდარია ეს იყო ეს არის სამხრეთის მიმართული სამხრეთთან ასოცირებული ენერგია with the cake in the middle of the table, the rest of it. გავსიცით რას, აი მაგალითად, როდესაც წინ კიდევ შოკოლადის ნამცხვარი თან ჭამ აიღებ ერთ კოვს ჩაიდეპიში, მაგრამ როგორც კი პიში ჩაიდებ ამ კოვს კიდევ მეორე კოვზე გინდა უყურებთ ნამცხვარს. ეს არის, როდესაც აი ეს სამხრეთთან ასოცირებული ენერგია გაუგუღმართებულია. ეს წარმოიქმნება როგორც აი ეს დაუკმაყოფილებლობის შეგრძნება. ახლა ცენტრში, ცენტრალური ენერგია არის იმაში თუ აი ამ გამწყვეტილ სიბილში რომ რაღაცა გავხდეთ, უკეთესი გავხდეთ, გავაკეთოთ ეს თუ ის. იმიტომ რომ არ შეგვიძლია მოვისვენოთ ჩვენ ბუნებრივ მდგომარეობაში. ესა ცენტრალური მდებარეობა არის ასოცირებული სრულ ღიაობასთან. როდესაც ის გაუკმართებულია, ის გამოიხატება როგორც დეპრესია. რამდენი თქვენთაგან გქონია დეპრესია? შეიძლება ცოტა ხნით, შეიძლება რამდენიმე თვეთ. თუ რამდენიმე თვე გრძელდება 3 თვეზე მეტი გრძელდებათ დეპრესია, მაშინ უნდა მიმართოთ ექიმს და იქნება ეს ანტიდეპრესანტები თუ არ ვიცი ფსილოციბინი, სოგო, რაღაცით უნდა იმფრინალოთ. Just to slow down a bit for the translators today. To შეიძლება რომ ოდნავ We have Russian translation. Okay, they need me to slow down because the language doesn't quite say. რომ იქნება უფრო ნელა ისაუბროთ თარჯიმნების გამო. დღეს რუსული თარგმანიც გვაქვს. აი ამის გაგება რომ თქვენ გაქვთ მანდალა შიგნით, თქვენი სხეული არის მანდალა და თქვენ თვითონ თქვენი გარემოც არის მანდალა. გაძლევთ საშუალებას რომ მასთან პრაქტიკით ურთიერთობაში შეხვიდეთ. მწვანე ტარის პრაქტიკა არის თქვენი გარეგან მანდალასთან სამუშაოდ. გინდა აქ დადო ეს ყვავილები, ძალიან ლამაზებია. How many of you have problems? რამდენ თქვენთაგან აქვს პრობლემა? პრობლემები. How many of you have problems that feel like they're outside? თქვენთაგან აქვს პრობლემა, რომელიც გონიათ რომ თქვენსგან გარეთ არის. შეიძლება იყოს სამსახური, შეიძლება იყოს რაღაც ცუდი, უფროსი. ეს არის პრობლემა, რომელიც გონია რომ თუ შენ შიგნით არ არის და შენი ენერგო არხების გასუფთავებით ამ პრობლემებს ვერ გადაწყვეტ, აი მასეთი საკითხებთან სამუშაოდ არის მწვანე ტარის პრაქტიკა. გახსოვდეთ რომ ის არის სრული გამოხატულება ბოდიშიტას. ჩვენ დილას ამ მეტაბეს პრაქტიკა გავაკეთეთ. მე მაქვს რაღაც აქ მხოლოდ მათთვის ვისაც ეს უნდა არ წაიღოთ თუ არ გინდათ ეს ჯადოსნური ტექსტია ჩემი მასწავლებლისაგან თუ ვინმე თქვენს ირგვლივ უყვდება იქნება ეს ადამიანი თუ იქნება ეს ცხოველი თქვენი შინაური ცხოველი თუ ცხოველი გარეთ რომელსაც გადააწყდით რომ ყვდება ეს ტექსტი უნდა გქონდეთ შეფუთული ლამაზ ნაჭერში და მომაკვდავს იქნება ეს ადამიანი ცხოველი შემოატაროთ სამჯერ თავზე და თავზე გვირგვინის ჩაკრაზე ოდნავ შეეხოთ სწრაფად. ეს მათ ბარდოში დაეხმარება რომ ისინი მოხვდნენ ამიტაბას Pure Landში წმინდა
მიწაზე. ამიდაბას ამიდაბას Pure Lands აქვს სხვადასხვა განზომილებები. მაგალითად, პირველში იბადები არ არის გენდერული განსხვავება, იბადები როგორც ლოტოსში. ყველა იბადება ლოტოსში. თუ სექსი ძალიან გიყვარს, ამიდაბას ეს Pure Lands შეთვის არ იქნება. თუ ძალიან ხარ მიჯაჭვული შენს გენდერზე, ხალი ხარ თუ კაცი მაგაზე, მაშინ ეს Pure Lands ეს წმინდა განზომილება შენთვის არ არის. მაგრამ თუ შეგიძლიათ ყველაფერი დაიკიდო, არ გაინტერესებს ეს ხარ ის ხარ, ტრანსგენდერი ხარ, ხალი ხარ, კაცი ხარ, მაშინ იქ მხოლოდ ერთია, ყველა ერთია. თუ ამას ვინმეს გაუკეთებს სიკვდილის პროცესში, როდესაც ისინი ბარდეს გადიან, მათ შესაძლებლობა ექნებათ მარტივად მოხვდნენ აი ამ ამიდაბას Pure Lands-ში. თქვენ სხვა განზომილებებში მოსახვედრად უნდა გქონდეთ რეალიზებული ბოდიჩიტა. ამიდაბაში არ არის საჭირო. ამაში გულისხმობ უნდა გქონდეთ გააზრებული, რომ თქვენ სადა სხვებს შორის სხვაობა არ არის, არ უნდა გქონდეთ ეს დუალურობა და უნდა გქონდეთ ეს გამოცდილებით გააზრებული და არა მხოლოდ აიავასკას გამოცდილებაში ნაგრძნობი ერთხელ. არის Pure Lands წმინდა განზომილება გურუ რინპოჩესი და სხვების, მაგრამ ამისათვის ამიდაბას Pure Lands-ში მოსახვედრად ბარდოს პროცესის შემდეგ არ არის საჭირო, რომ ბოდიჩიტა თქვენი ბოდიჩიტა რეალიზებული იყოს. და თუ გინდათ აიღეთ ეს. შეგიძლია გადასცე. მხოლოდ მან, ვისაც ნამდვილად უნდა ეს. ყველა ნუ წაიღებთ. თუ გონია, თუ არ ფიქრობთ, რომ ამას გამოიყენებთ, მაშინ ნუ წაიღებთ. მოვა დრო, როდესაც შეიძლება აიღოთ. ხოლო თუ აიღებთ, მაშინ გაახვიეთ ის რაიმე ლამას ნაჭაში, რაც თქვენ გელამაზებათ და თქვენ საკურთხეველზე დადეთ. და კონდეთ იქ იმ დროისათვის, როდესაც ვიღაცის გარდაცვალებას შეესწრებით. გაქვს კიდევ მე უფრო მეტი ლამა. ვიქტორია არ მოვიდა? იმიტომ რომ ვიქტორიას უნდა ვიქტორია შემპირდა რომ წაიღებდა და შემდეგ გაუგზავნიდა მათ, ვინც ამის სურვილს გამოთქვამდა. If you don't feel at this time that it's your path to have and use one of these, then don't take one. თუ ფიქრობთ, რომ არ არის ეს რაღაც, რასაც გამოიყენებთ, ნუ წაიღებთ. გახსოვდეთ, ყოველთვის შეგიძლიათ ეს ისე მოითხოვოთ და მოგცემთ. It's in Tibetan because it's magic. You don't have to. ტიბეტურად არის. ეს ჯადოსნური ტექსტია. ომამი დევა შრი მანტრას თუ ამბობთ აი დღეს დილას, რომელიც გასწავლეთ. მოდი მოგცემთ ლინკს, გაიმეორეთ. ომ ამი დევა შრი ომ ამი დევა შრი Om Ami Deva Shri. Om Ami Deva Shri. And you sing it. There's different ways you can და sing it. შეგიძლიათ იმღეროთ ეს სხვადასხვა მელოდიებია. შეგიძლია იმღერო შენ. ვინ იყო კიდე აქ დილას? Would you do the tune that they were doing this morning? შეგიძლია შენ აი მელოდია, რომელიც დღეს დილას იმღერეს, იმითი იმღერო? What? No, I want you all doing different ones. არ ყველამ ერთი უნდა ვიმღეროთ? არა, სხვადასხვა. Oh, Mami Deva Shri, oh, Mami Deva Shri. How were they doing it? როგორ მღეროდნენ ისინი დღეს? Okay, some of you do that one. Oh, ზოგიერთი Mami თქვენთაგან მაგ მელოდიით იმღერეთ? Deva Shri. You do the one I taught you. შენ თქვი ისე, რომელიც მე გასწავლე.
Amide Wari. You keep doing the other one. Om Amide Wari. You do that loud. Omami ne wari, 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 omami ne wari. You see how it is when everyone is doing it in different tunes, but it harmonizes. She has the voice to do that when I can't. I'm too froggy. So this is the mother, the pama. In English, we can't say a neutral word that means parent. In Tibetan, it's pama. So this is the pama of the Tara. This is what gives birth to her, this energy of Bodhisattva. ამიტაბა არის ტარას მშობელი. ის მშობელია ამიტაბასაგან. ის იყო პირველი ფემინისტი. შეგენიშნავთ, რომ ტიბეტური დარმა ძალიან, ასე ვთქვათ, პატრიარქულია. ნათქვამი იყო ადრე, რომ ქალა დაბადება არ იყო სრულყოფილი ადამიანად დაბადება. და ზოგიერთ ეუბნებიან, რომ არა. ეუბნებიან, რომ ეს ისე ვთქვათ დაბალი დაბადება არ არის სრულყოფილი დაბადება ქალად. მაგრამ ზოგიერთ ქალმა ხმა აღიმაღლა და თქვა, რომ არა, ჩემი დაბადება სრულყოფილია, მათ შორის იყო ტარა, ვინც პირველად თქვა ეს. და სანამ და ეს ქალებმა თვითონ უნდა თქვან, თუ თქვენ არ იტყვით, ასე რომ აწილ მაღლა სახე და თქვით, რომ თქვენი დაბადება მიუხედავად იმის, რომ ქალის სხეულში ხართ, ეს არ არის დაბადება დაბალი, არამედ პირიქით. ასეთი იყო ტარა. ის პრინცესა იყო. მაგრამ უარი თქვა საერო ცხოვრებაზე. და როდესაც პრაქტიკა დაიწყო, მას ერთ-ერთმა ლამამ ასეთ უთხრა, რომ კარგია, რომ პრაქტიკა დაიწყე, ილოცე იქნებ კაცად დაიბადო შემდეგ ცხოვრებაში. და ტარამ ასე ვთქვათ, შუათითი აუწია მაშინ. ეს მოკლედ რომ მოგიყვეთ ეს ამბავი, მაგრამ ენერგია ასეთია. ეს არ არის, მწვანე ტარა არ არის სრულყოფილად, ესე ვთქვათ, მხოლოდ ქალური საწყისის ან ენერგიის მატარებელი. პირიქით, მას ორივე აქვს. ის როდესაც საჭიროა, გამოიხატება და წარმოდგება როგორც შავი ან მუქი, ლურჯი, მრისხანე ტარა. მრისხანე ფორმაში. მაგრამ დღეს ჩვენ ვიმუშაობთ მწვანე ტარაზე. მაგრამ რაღაც პერიოდში, მაგრამ დრო როცა დადგება, მინდა ასევე გაგაცნოთ 21 ტარა. 21 ტარა სხვადასხვა მანიფესტაცია. რომელიც სხვადასხვა ქმედებებისკენ არის მიმართული. აი მაგალითად რა რომ შეგეძლოს ახლა რომ იცვლიდე კანის ფერს, თმის ფერს, ისევე მარტივად როგორც ტანსაცმელს რა არ შეიცვლიდი, ან უფრო მეტი ხელი რომ შეგეძლოს რომ კონდეს, არ გექნებოდა. ტარას შეუძლია ის ძალიან ძლიერი არქეტიპია, მას შეუძლია იცვალოს ფერი, წითლად, ყვითელი, შეუძლია შეცვალოს სხეული, ორი ხელი ჰქონდეს, ან 6 ხელი ჰქონდეს. ტარას 21 ფორმაში ხედავთ ამის მანიფესტაციას და გამოსახულებებს, მას სხვადასხვა ფერში, სხვადასხვა რაოდენობის ხელებით. მაგრამ ახლა მწვანე ტარაზე მისი მანტრა ომ ტარე თუ ტარე სოჰა. ის არის ყველაზე პოპულარული, ასე ვთქვათ, ის არის ის, ვისაც ყველაზე მეტი ადამიანი ეძახის გაჭირვების დროს.
There's a really nice picture of her in the right color. Verdigris copper? ხედავთ სურათს? Yes, but that's very green. ეგ ძალიან I'm looking მწვანეა. at the color. ზურმუხტისფერი მწვანე არის. Tara is, now we're ტარა doing Kriya today. ჩვენ In დღეს Kriya Tantra, კრია you ტანტრას see the archetype as გასწავლით. outside of you. კრია ტანტრაში თქვენ So that it ხედავთ can do things არქეტიპს you think you თქვენგან გარეთ This is და before you ის learn not to თქვენ think in Kriya. გეხმარებათ You use ის Kriya Tantra. აკეთებს თქვენს Once ნაცვლად you've რაც learned not გასაკეთებელი. to მაგრამ როდესაც reify დადგება yourself დრო as something that's და not თქვენ perfect, გაიაზრებთ რომ თქვენ არ ხართ once you have ცალკე developed the გამოყოფილი skill of იდამისაგან, that, you can do the როდესაც higher ამას consciousness გაიაზრებთ, მაშინ უკვე and you შეძლებთ can უფრო be მაღალი Tara. But we კლასის start with taking her ტანტრები as a შეასრულოთ. goddess. მაგრამ თავიდან in ჩვენ Kriya ვიღებთ Tantra, მას because როგორც we're not ready to ღვთაებას, see როგორც ourselves იდამს, არქეტიპს ჩვენს წინ. in our pure Buddha nature. იმიტომ რომ ჯერ ჩვენ ვერ ვხედავთ ჩვენს It will თანდაყოლილ be ბუდას a ბუნებას. little time, a little practice. Some of ცოტა you დრო might be, გჭირდება, ცოტა in which პრაქტიკა. case there are longer and more Mahana Tara sadhus. და თუმცა ზოგიერთ თქვენთაგან შეიძლება ამისათვის უკვე მზად არის და მაშინ თქვენთვის შეიძლება შემდეგ ანუ ტარა და მწვანე ტარას სადანების სწავლება. ვიწყებთ მანტრით. ომ გაიმეორეთ. ტარე. ტუტარე. ტურე. Soha. სოჰა. Om Tare. ომ ტარე. Tutare. ტუტარე. Ture Soha. ტურე. სოჰა. Om Tare Tutare Ture Soha. ომ ტარე. ტუტარე. ტურე. სოჰა. There are on YouTube some people with YouTube-ზე beautiful voices არის ძალიან ბევრი singing this mantra in მშვენიერი different tunes. სიმღერა Better სხვადასხვა you learn it from მელოდიებით. them than me. ჯობია მათგან ისწავლოთ, ვიდრე ჩემგან, Sound like იმიტომ რომ a მე frog. სმენა არ მაქვს და საშინლად უმღერი. I lost my spot here. დავკარგე ტექსტი სადგილი. საიდანაც ამეკითხა. Here's that picture of a lake that I said I would show you that's the Ai. perfect color. გაჩვენებთ აი ამ ტბის სურათს, რომელიც არის იმ ფერის, Where is that lake? It's up in Tibet. რომელიც მწვანე ტარას აქვს. Doesn't არც say ის on ზუსტად my სად არის ეს ტბა, მგონი ტიბეტშია სადღაც. So this is Kriya Tantra. ეს არის კრია ტანტრა. If you will be practicing Tara, which is თუ quite unnecessary გააკეთებთ if you ამ don't have any problems. პრაქტიკას, It's რომელიც only for people who გჭირდებათ may have ხოდ მაშინ problems. თუ გაქვთ პრობლემები გარე სამყაროსთან. If you will be practicing Tantra, I recommend you get თუ yourself a გააკეთებთ ამ printout პრაქტიკას, მაშინ of green გირჩევთ, Tara that pleases you. რომ Google green Tara იპოვოთ images. მისი გამოსახულება, You get a lot მოძებნეთ to choose ინტერნეტში, რომელიც Print მოგეწონებათ it და out. If გქონდეთ. it's an original work of art, go make Dana to the artist. თუ and ეს you can find them. ცოცხალი მხატვრის დახატულია, მაშინ გაუგზავნეთ შესაწერი მხატვარს. Dharma is never bought or sold. გახსოვდეთ, So if დარმა you არ download იყიდება. something that's useful, მაგრამ თუ see if რაღაცას a ჩაიტვირთავთ, translation ჩამოიტვირთავთ, make an offer ნახეთ to თუ whoever მას ყავს ავტორი, whoever ცოცხალი they ავტორი ან თარჯიმანი და გაუგზავნეთ დანა are. You're really not შესაწერი. supposed to sell ამით this stuff. იმიტომ რომ დარმა არ იყიდება, მაგრამ ვინც იღებს სწავლებას, Do you all მათ have a copy გულუხობა inside? უნდა გამოიჩინონ. We
can talk about the magic of Tara and the magic of Tantra. ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ტარას, მწვანე ტარას, მაგიასა, ჩადოსნობასა და ზოგადად ტანტრას, ჩადოსნურცალასა. დიდხანს შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ. It's in here. I had it. სადღაც აქ ქონდა ეს ტექსტი. I hate when I lose my spot in this iPad. ვერ ვიტანო კარგავ ამ ადგილს. სადაც წამეკითხა ტექსტში. She protects you from elephants and lions. ტარა გიცავს From ყველაფრისგან, fires and floods. ცეცხლისგან, წყალდიდობისაგან, Each of these has an ვეფხვისგან. outer phenomenon. ყველაფერს ეს არის როგორც გითხარით But also გარეგან an ფენომენებთან სამუშაოდ. Elephants თუმცა are ამ very ამას wise. რაც თქვი რომ გიცავს სპილოებისგან, ვეფხვებისგან, აქვს ასევე სიმბოლური So she მნიშვნელობა. protects you from ის გიცავს relying entirely on your intellect. გიცავს იმისაგან რომ სულ Lions არ are full of დაეყრდნოთ pride. They საკუთარ think only of themselves. They have no ინტელექტს. compassion for their food. ამის სიმბოლო რომ ეს ტექსტში ნათქვამია She სპილოსაგან გიცავს. protects you from ის გიცავს self-focusedness. ვეფხვისაგან, აბაბათ ლომისაგან. Floods are the ლომი overrun of არის emotions. სიმბოლო She protects საკუთარ you თავზე from being ფოკუსირების. overrun by your emotions, წყალდიდობა so that you არის can't სიმბოლო figure out იმის, how to move within the როდესაც situation. იმდენად When you ხარ are frozen გართული by fear, რაიმე you can't run and get away. რაიმეში რომ თითქოს წყალწაღებული ხარ ვერ You can be აღწევ overwhelmed თავს. by feelings such that you იქნება cannot ეს function in a გრძნობები, situation. შეგრძნებები შეიძლება She protects იმდენად you ყავდეთ from that. აყვანილი რაიმე შეგრძნებას, რაიმე This გრძნობას, რომ northern ვერ ხედავდეს direction of the ვერაფერს. green color ამის სიმბოლოა, is როდის ეს ტექსტში truly ნათქვამია, ეს going to წყალდიდობისაგან show you გიცავთ. the final manifestation when you go into it far enough. მწვანე ტარა, როდესაც Of ამ the პრაქტიკას not შეასრულებთ, doing of pure დაგანახავთ, responsiveness დაგანახებთ without თქვენ separation. ნამდვილ The highest level შესაძლებლობას of თუ self-gen. როგორ შეიძლება იმოქმედოთ სპონტანურად, მაშინ, როდესაც არ ხართ მიდრეკილი ჩაბღაურჯებული She is რაიმეს. able to be there ეს for არის each ამოგასიტი, thing, and each problem სიმბოლო that seems ამოგასიტის, horribly complex to სრული us სპონტანური involved, ქმედების. like the argument in the sandbox between a couple of 3-year-olds. ჩვენ Seems rather გართულები simple ვართ. to mama, ჩვენ who გართულები takes ვართ, აი them როგორც apart and finds another bulldozer for პატარა you. ბავშვები, რომლებიც ქვიშაში სხედან და So ერთმანეთს it's very თან simple კინკლაობენ. for her to solve your როდესაც მათ problems. დედა გადახედავთ, From დედისთვის that ეს aspect კინკლაობა of not having a pony in the სასაცილოა race. ბავშვური თამაში, ასევეა ტარასათვის მთელი You ჩვენი understand პრობლემები, what I მაგრამ mean, ის გვიყურებს სიყვარულით. So when you move into the higher levels of Maha and Tara and როდესაც you are გადადიხარ მაჰაიანა Your ტარაში, problems იოგა dissolve. ტარაში და შენ თვითონ ხდები ტარა, because შენი you no პრობლემები longer have a ქრება. pony in the race. იმიტომ რომ შენ აღარ ებღაუჯები Not you are აი ამ outside of გამოყოფას yourself, შენ but you are შინაგანი so და fully გარეგანის. inside of yourself as the mandala. შენ იმდენად that ხარ there is no one to გახსნილი fight against შენ you, no მანდალაში, thing. რომ And the არაფერია, automatic, რასაც უნდა ებრძოლო spontaneous და responsiveness აღმოცენდება of the dance of the play of სპონტანური Dharmakaya ქმედება, arises in რომელიც its არის Nirmanakaya form in absolute ცეკვა perfection. ნირმანაკაიას, სრულყოფილი ცეკვა დარმაკაიაში. Catch any of that, the feel of it.
იგრძენით ეს. აი ეს შეგრძნება არის მწვანე ტარას პრაქტიკაში. როდესაც აკეთებთ ამ პრაქტიკას, ეს მხოლოდ პრაქტიკაში ვიზუალიზაციაზე არ არის, რომ დაინახოთ ვიზუალიზაცია ან მანტრა იმღეროთ, არამედ უნდა იგრძნოთ აი ეს შეგრძნება, რისი სიმბოლოც მწვანე ტარა არის, მწვანე ტარა. ეს არის, რომ შეწყვიტოთ ბრძოლა, შეწყვიტოთ წინააღმდეგობა საკუთარ მანდალასთან. Სადოთ ერთად პირველ გვერდზე იწყება. მე მოგეცით უკვე მანტრა. ომ ტარე დურე სოჰა. თქვით ჩემთან ერთად. სოჰა. ტარე დურე სოჰა. ომ ტარე დურე სოჰა. ტარე დურე სოჰა. One group of you do that. The next one, ზოგიერთმა თქვენთაგანმა გააგრძელეთ give it a try. I'm off key. I'm sorry. და დანარჩენები მომყევით ამ მელოდიით. See her in front of you. დაინახე Her ის raised hand თქვენს წინ. suppresses, მისი puts down that which მას would injure ერთი you, ხელი აქვს, dampens the რომელიც flames of the დაბლა fire, აქვს დახრილი და ამითი აწნარებს ყველაფერს. იქნება ეს ცეცხლი, წყალდიდობა, იქნება ეს განრისხებული სპილოები თუ ლომები. which fill every niche of you. და მისგან მოდის მადლის, ასე ვთქვათ, წვიმა, რომელიც თქვენს ყველა ნაკლს, რაც გიგონიათ, რომ ნაკლი გაქვთ, აკრობს. წარმოიდგინეთ მწვანე ტარა თქვენს პირისპირ. ის არის სინათლისაგან, მის თავზე არის ამიტაბა, მისი მშობელი, რომელიც არის ბოდიჩიტას სიმბოლო. With Om, the jewel of liberation, that could be wished for, all that could be wished for is bestowed. ომის წარმოთქმით. Om is form. ომი, რომელიც არის ფორმის სიმბოლო. ამ სიმბოლოთი გათავისუფლების საუნჯე მიიღება. Art supplies, instruments. ფორმა არის შემოქმედებითობა. ეს არის თქვენ ის, რასაც ქმნით. ეს არის ასევე ურთიერთობა თქვენს ახლობლებთან. როდესაც ომს წარმოთქვამთ, ყველაფერი, ყველა ის ნაკლი და დანაკლისი შეგრძნება, რაც გაქვთ, ივსება. შეგიძლიათ ტიბეტურად ჩემთან ერთად თქვათ, წაიკითხოთ. შენ მოგაქვს განკურნება სამყაროში და მოგაქვს სიმშვიდე. სამი საიდუმლოს მცველო. დიდო დედავ, სრულყოფილი გულოხვების დედავ, შენს წინაშე ვიხრიქეთს. ტარა სანუკვარი ლარნაკი ბოდიჩიტასი. შენ გამუდმებით ათავისუფლებ გრძნობით არსებებს, რომლებიც
ურიცხვია, vast as the stars in the sky, ურიცხვია, infinite ისე and forever. და განუზომელი, ისევე როგორც სივრცე. შენ ათავისუფლებ გრძნობით არსებებს სამსარის ტანჯვისაგან და ციკლურული დაბადებისაგან დაბალ სფეროებში. The lands of hope and fear, the lands of ethereal satisfaction that is always lost. Jetsundo mayam la dudo, noble mother Tara, to you I pay homage. დიდო დედა ტარა, შენს წინაშე ვიხრი ქედს. With tutare, the ambrosia of blessings. ტუტარის წარმოთქვით, მადლის ამბროსია. Banishes the აკრობს tormenting ანადგურებს of fear and შიშისა misery. და All this despair in უბედურების the dark of the night when you know უბედურებას. you'll never make it. You'll never be enough. ეს ანადგურებს აი იმ შეგრძნებას, რომელიც გაქვთ, რომ არასოდეს არ ხართ საკმარისი კარგი. ეს აკრობს აი ამ თქვენ ნაკლებს, ისევე როგორც ღამე ღამის სიბნელე იფანტება მზის ამოწვერასთან ერთად. And causes the lotus of benefit and well-being to bloom. და იწვევს ლოტოსის გაშლას და მის აყვავებას. ლოტოსი არის კატაკ სიმბოლო თანდაყოლილი უბიწოების. შენ Your personality has become as it შენი is პიროვნება, from your შენი ხასიათი traumas. მთელი აი ამ დრამების გარეშე შენ ხდები სრულყოფილი. გაიხარე. შენ სრულყოფილი ხარ, ისეთივე, როგორიც ხარ, არაფერი გაკლია. აი ეს არის ტარას დალოცვა. არაფერი გაკლია. To you, mother who protects from შენ distress, I დედა, pay რომელიც homage. იცავ ყველას განსაცდელისაგან, მე ვიხრი ქედს. Ture, Suddenly now, this now, every მყისიერად, now, the instant I ახლა და remember ყოველ you, ახლაში venerable one. მე მახსენდები შენ. Ture refers to every Ture. now as it is a now. Ture ნიშნავს ყველა ახლას, წარსულს, აწმყოს და მომავალს მიღმა ყველა ახლას, ამას და ყველა Yeah, this ამას. one too. აი ამასაც. As it is, აი not ამასაც, both. აი როგორიც არის. Right now, in each here and აი now, ახლა, as it passes ყოველ from ახლაში. Ture. შენ ცნობ მწვანე ტარას. Gang du tendang ikope. With your display of შენი attributes and forms გამოხატულებით to tame შენ beings as is იმორჩილებ appropriate and needed. ყველა არსებას, როგორც Some of საჭიროა. us ზოგიერთ ჩვენთაგანს. can get a little out of hand sometimes ზოგიერთ ჩვენთაგანი ხანდახან in the sandbox. კონტროლს კარგავს. აი აქ ქვიშაში როცა Putting თამაშობთ. sand in the pretty girl's hair. ქვიშას აყრიან, სხვა ბავშვს, სხვა We're გოგოს stupid when we're little. თმე And mama თმაში. takes you both up and shakes როგორც you off. ბავშვობის სულელები Dusts ვართ off და and მაშინ puts you დედას აყავს ბავშვი და We თბიდან are in the sandbox. უფერთხავს We play ქვიშას. with each ჩვენც other. აი ესე ბავშვებივით And Tara ვართ has the ability when ქვიშაში you get და a little ვთამაშობთ ერთმანეთს და overenthusiastic ხანდახან or a ერთმანეთს little too უდგენთ. drunk. და Just settle you ტარა down არის and say, დედასავით, "Okay, რომელიც sit down for a minute, drink some water. This is როდესაც gonna hurt in the morning if you don't." გამოიყვან რომელსაც ამოყავხარ ამ You ქვიშიდან, feel that როდესაც energy. რაიმეს იტკენ. As გრძნობთ if მის you are a ენერგიას. toddler. წარმოიდგინე როგორც პატარა Prone to ბავშვი, off თითქოს yourself პატარა as ბავშვი ხარ toddlers და აი are ამ if დროს no one keeps სიყვარულით an eye სავსე on you. დედა არის And ტარა. Tara is the ever-aware perfect mother, ეს არის shaking you off when you make an error. ის არის სრულყოფილი დედა, Pulling რომელიც someone გივლის who's bullying you გეხმარება, out of the picture. როდესაც ასახმარებელი ხარ. გიამებს ტკივილს, როცა გტკივა, გიცავს, როდესაც სხვა ბავშვები შეურაცხყოფას გაყენებენ ან გეჩხუბებიან, გიცავს მათგან.
You protect against შენ all იცავ ყველა misfortunes უბედურებისაგან. of belief in a self. უბედურებისაგან, რომელიც გამოწვეულია საკუთარი თავის არსებობის, დამოუკიდებლად საკუთარი თავის არსებობის რწმენით. Focused here for a couple of hours to think only outside of yourself, not ბოდიში of ვიდეო yourself. შეწყდა ცოტა ხნით. Just try it. When you find yourself thinking, you hear Oh, a fart, თქვენ. was that me? თქვენ ყოველთვის საკუთარ თავზე that ფიქრში was ხართ, tree groaning. ფიქრზე ხართ Change it. Think outside of yourself. გართულები. და როდესაც გაემოიჭერ საკუთარ თავს, რომ ფიქრობ საკუთარ თავზე, ეცადე რომ გადაიტანო ფიქრი. So go ahead. რთულია, რომ აი მოადუნოთ აი საკუთარ თავზე ფოკუსირების Bugs on the flowers. ჩვევა, მაგრამ ეცადეთ გადაიტანეთ ყურადღება ცაზე, ღრუბლებზე, ყვავილებზე, ირგვლივ სამყაროზე. დღეს, როდესაც გარეთ გახლავთ, გაისეირნებთ, ეცადეთ, რომ გადაიტანოთ ყურადღება საკუთარ თავზე ფიქრიდან იმაზე, რასაც ხედავთ ყვავილებზე, ხეებზე. ეს არის ტარას საჩუქარი, რაც ტარას მოაქვს თქვენთვის, რომ მოადუნოთ აი ეს გამუდმებით ფიქრი საკუთარ თავზე კარგი ხართ, ცუდი ხართ, რომ აი ეგ საკუთარ თავზე ჩაბღაუჭებულობა მოადუნოთ. I pay homage to you, compassionate and swift mother. მე პატივს მიგაგებ შენ, როგორც დედას. ტარა ტარა ყველა პრობლემას ჭერის, აგვარებს და როგორ? ეს არის ხედვის შეცვლით, როდესაც პრობლემა ქრება. რომელიმე თქვენთაგანს უყვარს ვიდეო თამაშები, კომპიუტერული თამაშები. აი კომპიუტერულ თამაშებში ყოველთვის არის რაღაც დაბრკოლებები, რომლებიც უნდა გადაიაროთ. ესევე არის თქვენის აღქმაში რეალობაში. თქვენ გონიათ, რომ გაქვთ რაღაც დაბრკოლებები, რომლებიც უნდა გადალახოთ. ტარა გაჩვენებთ, რომ ეს თამაშია. სოჰა და იყოს ასე. ულამაზესი ღრუბლები, სპონტანური და რეალიზებული აქტივობის. მადლის და სიკეთის. ეს მადლი ცუდი ნათარგმნია, უნდა იყოს ღიაობა და თანდაყოლილი სრულყოფილების მანიფესტაცია. მანიფესტაციის წვიმა მოდის ამ ღრუბლებიდან. სადანაში ჩვენი წარმოდგენები საკუთარ თავზე თუ რა არის კარგი და ცუდი, ამის ადგილი არ არის. ჩვენ ერთად როდესაც საკუთარ თავზე ვფიქრობთ, რაღაც არ მოგწონს და ამით სტრესს ვუმატებთ, ანუ დიკბას ვქმნით. არამედ ამ პრაქტიკაში მწვანე ტარა თქვენთვის მოაქვს გევა, რომელიც არის ღიაობა. აქ თარგმნილი არის როგორც მადლი და მადლი უფრო ქრისტიანულ კონტექსტში გაიგება, ასე რომ ცუდი თარგმანია. This causes many cultural problems between Tibetan lamas and Western women. They just don't see it as a problem. ხშირად აი მაგალითად თუნდაც სექსთანაც დაკავშირებით ქრისტიანულ მორალში რაღაცები არის მიუღებელი, მაგალითად სექსი. ეს არ არის ბუდიზმში, რაც ხშირად იწვევს ხოლმე სკანდალებს და გაურკვევლობებს. ანუ აქ თარგმანი მადლის უნდა იყოს ღიაობად თარგმნილი. Not me because I'm a guy, but აი ეს მორალი ხშირად სხვანაირი მორალი, ასე ვთქვათ, რაც ქრისტიანულ მორალზე გაზრდა ბევრ დასავლელ სტუდენტისათვის პრობლემის მომტანი იყო. ჩემთვის არ ემდო, მე უფრო კაცად ვხსოვ თავს ვიდრე ქალად.
that bring relief to all beings of the three realms. და მოაქვს მადლი ყველა გრძნობითი არსებისათვის სამ სფეროში. სამი სფერო ბუდიზმში არის პირველი სურვილის სფერო, ანუ ადამიანური სამყარო, ფორმის სამყარო და არა ფორმის ფორმა დაცლილი სფერო. სურვილის სფერო არის ღმერთების სფერო, აი მაგალითად ბერძნული ღმერთები. უკაცრავად ფორმის სფერო არის ღმერთების სფერო. მაგალითად ბერძნული ღმერთებს, რომელსაც ჰქონდათ ფორმა, მაგრამ ეს ასევე არის ფორმა მოკლებული სფერო. სამი სფერო ბუდიზმში. მე გცემ თაყვანს დედა ყველა სურვილის ამსრულებელო. როდესაც ხელახლა იბადები, როდესაც იბადები სამსარეში, თუ გაქვს ხედვა, ეს ცulis თქვენს გამოცდილებას, რა იცვლება? იცვლება, რომ თქვენ არ ცდილობთ თავის გადარჩენას, არ ცდილობთ სხვების ხარჯზე თავის დაცვას. In brief to you, the embodiment of primordial wisdom. შენ თანდაყოლილი სიბრძნის განხორციელებამ იეშე. ჩემი სახელი ტიბეტურად არის იეშე გაიდო, რომელიც ითარგმნება თანდაყოლილი პირვანდელი სიბრძნე ლაპარაკობს. ესე ითარგმნება ჩემი სახელი იეშე გაიდო. ადრე ძალიან ადრე მომცეს ეს სახელი. ძალიან მომწონს. თანდაყოლილი სიბრძნე ცნებებს მიღმარის, სიტყვებს მიღმარის, მაგრამ ის არის ასევე შენი თანდაყოლილი სრულყოფილი არსი, ის რაც წაუბილწავია, ის რაც არასოდეს შეიბღალება და დანარჩენი რაც არ უნდა მოხდეს. აი ეს არსი არ იცვლება, ეს არსი შენში თანდაყოლილია, ყოველთვის ყოფილა და ყოველთვის იქნება. არაფერია რომ მიაღწევ, არაფერია რომ რაღაცისაგან გაიქცე. ბოდიში მე მხოლოდ ჩოქჩენის კონტექსტში შემიძლია სწავლება. ესე გამომდის სწავლება კრიატანტრისაც კი. ყოველთვის ჩოქჩენის კონტექსტს გაძლევთ. ყველა ვინც გაიმარჩვა, აქ სიმბოლო არის ბუდების. ყველა გაღვიძებულის. თითოეული თქვენთაგანი არის გამოღვიძებული სადღაც, რომელიღაცა დროში. და აქ უხმობ ყველა გამოღვიძებულს. დიდებულო, ქალბატონო, მე ლოცულობ, გულით ლოცულობ. დამიცავე მანამ, სანამ მე ვიცნობ ჩემ გასხივოსნებას, ჩემ ბუნებას. Pacify all circumstances that prevent the accomplishment of the sacred dharma. Say so paljoric dangzi way and grant your blessings so that with long life, merit, splendor, knowledge and love. ხანგრძლივი სიცოცხლით, ცოდნით, სიყვარულით. და მაშორე ყველა ისეთი მდგომარეობა, რომელიც წინააღმდეგობაში მოდის, რომ ჩემი გასხივოსნებული სახე ვიცნო. შექმენი ისეთი პირობები, რომლებიც სასარგებლოა.
lopshik. I may accomplish Dae twofold mivაღწიო benefit ორმაგ for myself and others. მიღწევას ჩემთვის და სხვებისათვის. Gewandihi nyurdudog che sala gopasho. If you prefer to keep your sadhanas an electronic copy, თუ you can გინდათ find რომ this on ციფრულად Lotsawa House გქონდეთ ეს and ტექსტი download it ლოცავას electronically to your სახლში არის I give out ვებსაიტზე hard ლოცავას copy because it's ვებსაიტზე easier for people to work with არის in the ეს moment, ტექსტი not მე აქ to რამდენიმე read from აქ iPad or თქვენ anything. ამობეჭდილი მოგეცით მაგრამ A თუ phone is გირჩევნიათ something they can do this ჩამოტვირთით ritual, თქვენ which means ტელეფონზე ან რა ვიცი that iPad-ზე is და your green გქონდეთ Tara sadhana. აი ეს იყო მწვანე How ტარეს does it სადანა feel? როგორ გრძნობ როგორ იგრძნით ეს Is there happening here any green Tara practice? არის აქ ცენტრში რაიმე პრაქტიკები მწვანე Is there a ტარას day when it არის happens? დღე როდესაც გაქვთ ეს პრაქტიკა No, not here at არა Law. არ გაქვთ აქ Anybody for a problem-solving weeknight as a coven? Nobody interested? არავის არ უნდა ამ ჯგუფის დაწყება Whether people want to get together on a weeknight so that they can synergistically მაგალითად remove ერთ problems using this sadhana. შეგიძლიათ შეიკრიბოთ ერთ What ღამეს weeknights are ეს open? სადანა ერთად გააკეთოთ და იმუშაოთ რაიმე პრობლემაზე ერთად იმიტომ გახსოვდეთ როდესაც ერთად აკეთებთ Okay. პრაქტიკას ის სინერგია Check ის the უფრო schedule here because it would be nice to do it here. ის უფრო And I don't ძლიერია think that the morning ნახეთ guys are in the evening. ნახეთ ამ ცენტრის How many ცხრილი people would be და interested თუ in a არის weeknight? დრო რამდენ this? თქვენთაგანს 1, უნდა 2, ერთი 3, ღამე 4, გაატაროთ 5, აი ამ 6, მწვანე ტარას 7, პრაქტიკაში 8, and I 7 will come 8 მეც მოვალ while I'm here for the next 2 months. მეორე If it's here. მეორე not თვის make it all the way down განმავლობაში to აქ ავარ და So შემიძლია if 7 people are interested, we'll usually თუ have 4 or 7 5 show up, თქვენთაგანს 'cause მაინ shit happens on a given week. გაინტერესებს რომ Sometimes your problem შემოგვერდეს ნუ ხუთი don't თქვენთაგანი get ხომ მაინც მოვა იმიტომ ყოველთვის რაღაცა ხდება ხოლმე And რომ then it's ზოგიერთ still თქვენთაგანი around, ვერ შეძლებს მოსვლას და ერთად It might be a შეგვიძლია Saturday მთელი night. ღამის განმავლობაში გავაკეთოთ ეს პრაქტიკა Aren't Saturday Shabbat- mornings taken? შაბათ ღამეს დილას შაბათს Okay. დაკავებულია ხო ეს ცენტრი Okay, Saturday კარგით, night or Saturday მაშინ. morning, no weeknights left. შაბათ And is საღამოს ან there any კვირას Tara already happening? არის კიდევ გემარებთ არის It's a good one to have პრაქტიკები happening. And when you do it as ტარასი a group, it ძალიან კარგი synergizes. პრაქტიკაა გახსოვდეთ It's like როდესაც why we make ჯგუფში covens and ამას listen. აკეთებთ ეს Because you get more უფრო bang for your ძლიერია buck of the amount of energy you put into the ceremony. გაცილებით when you've got უფრო a dozen or ძლიერი so არის people do it, ცერემონია but როდესაც even რამდენიმე 5 ადამიანი ერთად will აკეთებთ synergize. თქვენ აძლიერებთ ანუ უფრო ძლიერია მადლი ენერგია პრაქტიკის Saturday's all that's open. Most people don't want to give up their Saturday night. შაბათ საღამოს Not a ბევრი good ადამიანს არ უნდა რომ სხვა რაღაცებს აკეთებენ სხვა რა დღე ჯობია რომ ავერჩიოთ How long is the Vajrasatwa? რამდენ ხანს გრძელდება ვაჯრასატვას პრაქტიკას რომელსაც აკეთებთ So an hour. 1 საათი I don't know, guys. Would that work for you all? არ ვიცი თუგი შესთავაზეს რომ Anybody ვაჯრასატვას else შემდეგ who had their გააკეთონ hand up have an opinion about Fridays? პარასკევს საღამოს გინდათ გავაკეთოთ Well, what did it just take? Anybody notice the time? რამდენი ხანი Less than დაგჭირდა an ამ hour. პრაქტიკისათვის საათზე Half an hour. ნაკლები გრძელდება ნახევარი საათი Half an hour. ნახევარი So საათი Vajrasatwa დაახლოებით gets the inner problems ვაჯრასატვა out, შინაგან really go პრობლემებს well აგვარებს and then this სხვათა gets the შორის one that კარგია თუ feels like ერთად they're outside გააკეთებთ off. და ეს არის პრობლემები რომელიც გგონიათ გეჩვენებათ რომ თქვენს გარეთ არის Do you guys want to set that up? გინდათ რომ Shall we მოვაწყოთ try ეს it, პრაქტიკა next week and see? სადოთ მომავალ When am I კვირას teaching it to Bed House next week? რას ვასწავლი მომავალ time? კვირას ტიბეტის სახლში რომელ საათზე მოგსწავლება I think it's 3 words, is it? Yeah. გარებდოლჯე 3 ფრაზა არის Okay, so I'm going to miss. მე ვერ that. დავესწრები
because it's going to Mag- hang over and there's going to be questions. იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ კითხვები ექნებათ სტუდენტებს იქ ტიბეტურ სახლში, მაგრამ თქვენ გამართეთ ეს პრაქტიკა. Oh, and Lina, are we complete for the online portion? Online-ისათვის დავასრულეთ? არა, კითხვებს გავცემ პასუხს, არ გათიშოთ ჯერ ინტერნეტი. აი, ინტერნეტში თუ გაქვთ რაიმე კითხვები, თქვენ შეგეძლიათ დაწეროთ. მე ამ შაბათ-კვირას ტანტრის დასაწყის გასწავლით, ეს არის საბაზისო სწავლა, როგორ უნდა დაიწყოთ ტანტრული პრაქტიკა, რა სიმბოლოებით იმუშაოთ, რომ მიიღოთ ეს ჯადოსნური მადლი, ტანტრის მადლი. ვიმეორებთ, კარგია, რომ თუ ვაჯრასატვას პრაქტიკას აკეთებთ, დორჯი და ზარიც გქონდეთ. ისწავლოთ აი ეს ჟესტები, ხელებით მუდრეს გაკეთება. და So a date one day to go out window shopping together and I'll show you a Tara practice you do. მე ვის გიყვართ საყიდებზე სიარული. ერთხელ წავიდეთ ერთად და გაჩვენებთ მწვანე ტარის პრაქტიკა, როგორ შეიძლება გარეთ გააკეთოთ. Going and looking at clothes. გაჩვენებთ ჯადოსნობას, ეს არის, როდესაც მიდიხარ სადმე მეორედ მაღაზიაში და გინდა რაღაცა ტანსაცმელი, აირჩევ რა ფერის გინდა და უნდა მოახდინო იმის მანიფესტაცია და ამას გაჩვენებთ. გახსოვდეთ, მთელი ტანტრული მაგია დაფუძნებული არის გეოზე. გეო არის ეს მადლი, რომელიც ცვლის, რომელიც გარდაქმნის დიქბას, შეზღუდულობას. თქვენი ნეგატიურობა არის თქვენს ენერგო არხებში, როგორც ასე ვთქვათ, შებოჭილობები. როდესაც იყენებთ ტანტრულ მეთოდებს, აი ეს, ასე ვთქვათ, შებოჭილობები იხსნება თქვენ ენერგო არხში. და ძალიან კარგი შვების მომტანი შეგრძნება. და წარმოიქმნება გევა, რომელიც არის სრული გახსნილობა. გევა წარმოქმნის, აგევა არის ნებისმიერი ქმედება, რომელსაც მოაქვს შვება, ბედნიერება, გახსნილობა და არა შეზღუდვა, სტრესი. არა მხოლოდ თქვენთვის, არამედ თქვენი შიდა და ასევე გარე მანდალასათვის. კი, როდესაც მაგალითად ძაღლზე გაბრაზებული ხარ და მას წიხს კრავ, შენ ბრაზისგან თავისუფლდები, მაგრამ შენ ამავდროულად წარმოქმნი დიქბას შენ მანდალაში, რომელიც და საპირისპიროდ, როდესაც მაგალითად ვიღაცას გაუღიმებ, როდესაც მას ცუდი დღე აქვს. კი, შეიძლება ამა გააღიზიანოთ, ან პირიქით შეიძლება გაამხნევოს და თუ გაამხნევებს, წარმოქმნის ეს გევას. ხვდებით ამ განსხვავებას დიქბას და გევას შორის? აი, როდესაც ამ სადანებს, ტანტრულ სადანებს აკეთებთ, განსაკუთრებით, როდესაც ერთად იკრიბებით, ქმნით ისეთ იმდენ გევას, რომელსაც როგორც ინდივიდი მარტო პრაქტიკის დროს ვერ ქმნი. და შესაბამისად, ეს თითოეულ თქვენთაგანზე მოქმედებს. ვიმეორებ, ვაჯრასატვას აკეთებთ შიდა პრობლემებისათვის, ტარას გარესათვის და აქვე დავძე, რომ ეს შიდა და გარე მე უბრალოდ ვიყენებ ახლა, იმიტომ რეალურად მათ შორის განსხვავება არ არის. გაქვთ კითხვები? ეს სამი სფერო თქვენ, რომელიც თქვით, რომ გათავისუფლდება, ეგენი არის ნირმანაკაია, სამბოგაკაია, დარმაკაიას, ასე ვთქვათ, გამრუდებული ფორმა? კი, შეიძლება თქვა ესე. Desire, form, and formless.
So the realms of form, the gods, I think I said it Formis- backwards earlier, sorry about that. ფორმის The realms of სფერო, form and the რომელიც gods could be ღმერთების equivalent to სფეროა, Sambhogakaya. შეიძლება იყოს And სამბოგაკაიას ექვივალენტი. the realms of desire, which is where we are, სფერო always chasing and სურვილის, running from რომელიც something. ადამიანური განზომილება არის, შეიძლება იყოს ნირმანაკაიას It's just a ექვივალენტი. change of the point of view. კი, შეიძლება ასე შეხედოთ. It's all just a change of your point of view. ეს ყველაფერი, Mainly ეს let go of პრაქტიკები the point aspect. არის იმაზე, რომ თქვენ შეიცვალოთ ხედვა. მანამ, სანამ საერთოდ ხედვისგან არ გათავისუფლდებით. Yes, you can do that too. არ მესმის კითხვა. When you didn't have the paper in front შეიძლება of you, რომ მოკლე მანტრა გავაკეთოთ. on your way somewhere while taking a walk or driving. კი, როდესაც მაგალითად მიდიხარ ატარებ მანქანას, ანუ კითხვა მგონი იყო, რომ შეიძლება რომ მთელი ეს ტექსტი არ წავიკითხოთ და მხოლოდ მანტრა ვიმღეროთ. It's all ლამა just პასუხობს, practicals. კი, როდესაც It's თუ nice პრაქტიკულად when რო you არ do the გაქვს, long one, შეგიძლია. that you do the mantra sum first, and then do the recitation. როდესაც გზელ სადანას აკეთებთ, თავიდან დაიწყებთ მანტრას იმღერებთ და შემდეგ წაიკითხავთ სადანას. და მოძებნით რაიმე მელოდია. ყავს აქ მუსიკოსები, კი, რამდენიმე, მაშინ დაწერეთ მელოდიები ამ მანტრებისათვის. ტიბეტელები სულ აკეთებენ ამას. მაგალითად, ცოპემაში ტბის ირგვლივ ვიკრიბებით ხოლმე და ეს სხვადასხვა მელოდიაზე მღერიან ამ მანტრებს და ისეთი საოცარი ჰარმონია ხდება. And chanting and walking around the lake, and it's really amazing. და One საოცარი day, არის one of ხოლმე. them found a children's push toy that played Happy Birthday to You. ერთხელ And they ერთ were serenaded by these gorgeous ethereal mountain people's voices, singing Om Mani Padme Hum ერთ-ერთ- Hri, Om Mani ერთ-ერთ Padme მათგანმა Hum Hri, Om აი ამ Mani ცნობილი Padme დაბადების დღის Hum Happy Hri. Birthday-ის მელოდიასაც კი That was for years დაადო singing. So people, be creative. ომანი პადმე ჰუმის your მანტრა და საოცარი Sing it იყო ეს beautifully. ამდენი ხალხი Bring და it to the ერთად ceremony მღეროდა აი and ამ sing your მელოდიაზე. tune while everyone sings ასე რომ their იმღერეთ, round. You მოიგონეთ don't have to do it მელოდიები, in tandem გაუზიარეთ when you ერთმანეთს do და mantra. არ არის When we აუცილებელი do რომ the ყველა prayers, yes, but the ერთნაირად mantra, it's supposed to be everybody ერთნაირად all over the მღეროდეთ. place. მანტრა ყველა თქვენ მელოდია შეგიძლიათ იმღეროთ. Yes. There's multicolor rainbow light blessings და coming out of her lower რა hand, წარმოვიდგინოთ, and her მისი upper hand is pushing down ქვემოთ on დაშვებული ხელი და მოდის problematic issues. ცისარტყელის She's getting rid of ფერით them, pushing them. მოდის მადლი, მისი suppressing მეორე them. ხელი, That's რომელსაც actually ის she's ზემოდან ასე suppressing the ვთქვათ, demons that bother you and sending you all the ხელის ესეთი blessings ჟესტი that აქვს, you თითქოს ის ამშვიდებს want. Just right out of her hands. ყველაფერს, რაც დასამშვიდებელია. ანუ მის ორი ხელი Yes, Tara is ესე outside of yourself during this. ჟესტი აქვს. კი, და ტარა შენს გარეთ არის, ამას წარმოიდგენ შენ პირისპირ. They're all in there. I brought the text, but I don't think I'm going to teach it today. It'll just come 21 matters. ტარას Some other time. ტექსტი მაქვს, მაგ მოვიტანე, And that's მაგრამ just all დღეს the არ different მგონია, aspects. რომ დღეს ვერ გასწავლეთ I ამას do have სხვა teachings დროს. on it online if you want. ონლაინ მაქვს ამის სწავლება, just თუ go grab გაინტერესებს, შეგიძლია Those ნახოთ. who want them. Don't make it more complex than you მაგრამ want ნუ it right now. გაართულებთ ამ პრაქტიკას იმაზე know, მეტად, ვიდრე Find საჭიროა. the უბრალოდ happy spot გააკეთეთ. for you of ნახეთ, how complex რა you want the მუშაობს magic თქვენთვის. workings that you do to be, and focus on doing რამდენად those with full კომპლექსური feeling. უნდა იყოს იმისათვის, რომ თქვენთვის Your ამ ჯადოსნობამ Thoughts, დაიწყოს which is the მუშაობა. images you choose to see. Your words, which is the mantras and monlam you recite. Monlam means wish path, which is what the words are called. სადანის your გარდა feelings მიაქცია as they ყურადღება arise იმაზე to თუ do this, from your რას, ანუ understanding of სადანაში the აქცევთ true ყურადღებას meaning თუ რას ხედავთ, ანუ ეს ვიზუალიზაციები, This is რას what ამბობთ makes თქვენი magic. მეტყველების ჩაკრით, Remember ჩაკრით. mandala.
ეს The outer ქმნის, mandala ეს is ეს not იწვევს separate from აი იმ the ჯადოსნობას, mandala. რომელიც ტანტრულ Your პრაქტიკებს environment მოყვება creates ხოლმე, you რის as you შედეგიც create არის. it by გახსოვდეთ, telling yourself stories რომ about what it თქვენ is, ძალიან and ბევრი it რამ tells itself ხელგეწიფებათ stories about და what ხშირად you are. უბრალოდ საკუთარ თავს And აკნინებთ so იმ two ისტორიებით, mirrors რომელსაც reflecting საკუთარ თავზე უყვებით. forever. და ხართ ასე თქვათ This makes it გამოყოფილები თქვენი really მანდალისაგან. flexible to magic. ეს ტანტრული პრაქტიკები კი თქვენ ხსნით თქვენ მანდალაში However, და there is such a შესაბამისად thing as group karma, ჯადოსნური and you can get stuck in that too, and you need a bigger group ასე თქვათ and is stuck მაგია in it to shift ხდება it. ხელგეწიფებად. Yes. Did you have somebody else have a question? ვის გაქვს კიდე კითხვა? Dharmakaya, Sambhogakaya, Nirmanakaya. რომელი იყო ეს სამი? დარმაკაია, One სამბოგაკაია, answer. ნირმანაკაია. All the Ცა aspects of ლუნგტიგლე. refuge სამი are the ასპექტი three თავშესაფრის. secrets in that ეს they are self-secret and კითხვა იყო რა self-secret. არის ეს სამი საიდუმლო, რომელიც ტექსტში ნახსენები იყო. ეს საიდუმლოები არის თვით საიდუმლოება, ანუ ის საიდუმლო არ არის, Inner, მანამ outer, and, ეს საიდუმლო არ არის, მაგრამ უბრალოდ they can ჯერ also be seen მას as. ვერ ხედავთ. Other questions? სხვა კითხვები? Well, we have questions from the internet. Give me a couple. ინტერნეტიდან გვაქვს კითხვები. One person needed a quick reminder of what lies in the eastern direction of ერთ-ერთმა კითხა რა რომელი ერთ-ერთი მაყურებელი გვეკითხება რა არის აღმოსავლეთის მხარეთ ვაჯრასატვა რომელიც ასოცირდება შიშთან როდესაც ის გაუგუღმერთებულია მაგრამ როდესაც ის გათავისუფლებულია შიში და ბრაზი გარდაიქმნება სარკისებულ სიბრძნედ შემდეგი კითხვა არის შესაძლებელია ეს მწვანე ტარა გამოვიყენოთ უხილავი არსებების წინააღმდეგ კი როგორ არა მაგრამ მას ვაჯრასატვას გააკეთეთ იმიტომ რომ ხანდახანაც გონია რომ გარეთ არის გარეგანი დემონია რომელიც დაგწევს არის რეალურად შენი ნაწილი არის რომელსაც შენ არიღებ ეს ამიტაბას ტექსტი ანუ ფიზიკური სიკვდილისთვის არის თუ შეიძლება სხვა დროსაც გამოვიყენოთ ფიზიკური სიკვდილის დროს როდესაც ბარდოში ყდომის ბარდოში ადამიანი No. ეს ლოტუსი ვაჯრასატვაში სად არის უსტად? შენ სხეულშია? გრძნობ ამას. როდესაც გრძელ მანტრას ამბობ, ვაჯრასატვა შენს თავზე არის და ეს მანტრა, მარცვლიანი მანტრა არის ვაჯრასატვას გულის ჩაკრაში, მაგრამ როდესაც უკვე შენ ხდები ვაჯრასატვა, თუ მიიღე ვანგი შესაბამისი, მაშინ შენ ხდები ვაჯრასატვა და მაშინ ეს ლოტუსი არის შენს გულის ჩაკრაში. მე გაგიზიარეთ ეს ვანგი, რომელიც მე-17 კარმაპამ ინტერნეტში არის ეს ვიდეო, მოისმინეთ. ასევე გაგიზიარეთ ტარას ვანგი გარჩენ რინპოჩესათვის, მიუხედავად იმისა, რომ ეს კრია ტანტრა გასწავლეთ. კრია ტანტრისათვის არ არის საჭირო ვანგი, მაგრამ თუ გინდათ უფრო კომპლექსური, ან უფრო მაღალი ტანტრების სადანა შეასრულოთ, რომელიც მწვანე ტარაზეა, მაშინ მიიღეთ ინიციაცია მწვანე ტარასი. რამდენი ხანი ვაკეთოთ ეს მწვანე ტარას სადანას, სანამ რეზულტატს მივიღებთ? მანამ სანამ მიიღებთ შედეგებს. გაგრძელეთ მანამ სანამ მიიღებთ.
favorable? That's sort of a follow-up question. და კიდევ იყო კითხვა, რა ვქნა თუ არასასურველი შედეგი მოყვება ამ პრაქტიკას? გააგრძელეთ პრაქტიკა. Keep doing it until you get the გააგრძელე, until you get მანამ the სანამ favorable შენ result. სასურველ შედეგს არ მიიღებ. If you make a habit თუ when your ჩვევას life is suddenly ჩვევას challenged, ჩვევაში გადაიტან, ჩვევად გამოიმუშავებ, რომ როდესაც პრობლემები გაქვს და ამ პრობლემ, როდესაც რაღაცა დაბრკოლება შეგვხდება ცხოვრებაში, თუ ჩვევა გექნება და იტყვი ამ მანტრას ეს დაგეხმარება. მაგალითად, მე ერთ ისტორიას მოგიყვებით. ინდოეთში ჩემი მასწავლებელი ავტობუსით სხვა ხალხთან ერთად სადღაც მიდიოდა. იქ საშინელი გზებია, არ ვიცი თუ ყოფილხართ. და ეს მანქანა როდესაც ძალიან ვიწრო გზაზე გადიოდა, გადაიხარა ერთი ბორბალი, გადაეხარა, თითქოს და ჩავარდნილი იყო. და ამ დროს ჩემმა მასწავლებელმა დაიწყო მწვანე, აი ხელი მოკიდა თავის მალას და დაიწყო მწვანე ტარას მანტრას წარმოთქმა. და ანიშნას მძღოლს და სხვებს, რომ ხალხი გადასულიყო. თვითონ დარჩა მანქანაში და აგრძელებდა ამ მანტრას და ეს მანქანა მართლა სასწაულებრივად იყო წყარზე შეჩერებული და როდესაც ყველა გადავიდა, მერე ჩემი მასწავლებელიც გადმოვიდა. საშინელი გზები არის იქ. აქ ცხოვრება გაცილებით უფრო უსაფრთხოა. იქ ინდოეთში უფრო ასე ვთქვათ ხედავ საშიშროებებს. Pretty stuff. Stuff you like. რა Foods you like. Don't necessarily use chocolate if there are dogs. როგორი შესაწირი არის მის სადაგებელი ტარასათვის. ყველაფერი რაც მოგწონს, მაგრამ შოკოლადებს და ტკბილს თუ ძაღლები ან სხვა ცხოველები არიან, მოერიდეს. ყოველთვის როდესაც შესანდობას ან შესაძლოს გარეთ გაიტანთ, გახსოვდეთ, რომ ყოველთვის გახსენით ის ან ქაღალდში ან რამეში არ იყოს გახვეული. აი ჩვენ როდესაც ახლა წავალთ აი იმას, როდესაც მინდა რომ გაჩვენოთ თქვენ როგორ მუშაობს ტარას ჯადოსნობა, საყიდლებზე წასვლისას, როდესაც რაიმეს იყიდით, ის უნდა მიუძღვნათ ტარას. და კიდევ ერთი კითხვა და დავამთავრებ. კალი იუგას დროში როგორ უნდა გამოვიყენოთ მწვანე ტარას მანტრა. როგორ უნდა გამოიყენოთ და უნდა იმღეროთ. იქნება ეს ხმადაბლა თუ ხმამაღლა იმ მელოდიაზე, რომელიც თქვენ მოგწონთ. გახსოვდეთ, არის ჯგუფური კარმაც. თქვენ გჭირდებათ ჯგუფი, ანუ სანგა, რომ შეცვალოთ რეალობა. უნდა იყოთ საკმარისი. იმიტომ რომ არსებობს ჯგუფური კარმა, რომელსაც აქვს თავისი შედეგი. ხშირად მაგალითად შენი ერთი ადამიანის ლოცვით რუსეთის როგორც ასე ვთქვათ, ჯგუფური კარმა არ შეიცვლება. რთულია შეცვალო. ეს არის ჯგუფის კარმა. გაცნობ რომ მარტივია შეცვალო ის, რაც გგონია რომ შენი არის პირადად. მაგალითად სახლში გაფუჭდა რაღაც, შეგეძლია შეცვალო, მაგრამ როდესაც მთელი ქვეყანა არის დადბორილი და მაგის შეცვლა უფრო რთულია, იმიტომ რომ აქ მთელი ჯგუფური კარმა არის ჩართული. მაგისათვის საჭიროა მთელმა ჯგუფმა შეასრულოს მწვანე ტარა, რომ შეცვალოს ეს ენერგია. კარმა უცნაური რამ არის. შენ გაქვს არა მხოლოდ შენი
შენი But karma's გონების your ნაკადის family's კარმა, ancestral karma. მაგრამ ასევე შენი ოჯახის, შენი წინაპრების Your კარმა. ancestors have been through შენ traumas, შენი წინაპრებს გაუვლიათ ტრავმები and that leaves და trauma on you, whether it ის was the Irish ამან potato ამ famine, ტრავმებმა დატოვა შენზე karmuli კვალი, იქნებოდა ეს ჰოლოკოსტი, იქნებოდა ეს, რა ვიცი, მონობა, იქნებოდა ეს მკვიდრი ამერიკელების გაწყვეტა. აი ეს ამ მოვლენებმა დატოვეს karmuli კვალი თქვენში. ან თქვენი წინაპრების გამოცდილებაც. ამას გარდა არის ასევე დაორქვე კულტურულ karmas. აი თქვენ ვინც დასავლეთში ხართ აღზრდილები, გიჭირთ რომ დაინახოთ დრაკონები, მაგრამ ისინი ვინც ტიბეტურ კულტურაში არის აღზრდილები, მათთვის ეს არ არის რაიმე უცნაური. როდესაც such as how late the sun goes down in the northlands. როდესაც ტიბეტელი არის აქეთ დასავლეთში, ისინი ხედავენ თუ როგორ გვიან ღამდება, თუ ისინი ვთქვათ, აი აქეთ დასავლეთში არიან უფრო ჩრდილოეთით. და თავიდან ეშინიათ ხოლმე. What you are able to see. ანუ აი ის თუ რას ხედავ, თუ რისი დანახვა შეგიძლია, განპირობებულია შენი კარმით, არა მხოლოდ ინდივიდუალური კარმით, შენი გონების ნაკადის კარმით, არამედ ჯგუფური და კულტურული კარმით, შენი სახეობის კარმითაც. მაგისგან არის გამომდინარე თუ რა გრძნობითი ორგანოები გაქვს, რის შედეგადაც შეგიძლია რეალობის აღქმა. შენ სხვანაირად ხედავ და მერცხლები სხვანაირად ხედავენ. მერცხლებს გაცილებით მეტი ფერის და დეტალის აღქმა შეუძლიათ, ვიდრე ჩვენ homo sapiensების თვალს. Whales have a sense called sonar. In which they write poetry. ვეშაპებს აქვთ სონარული აღქმა. ჩვენ არ გვაქვს ორგანო, რითიც სონარული სიმღერა, მათი სონარული სიმღერა და პოეზია შეგვიძლია აღვქვათ. ჩვენ homo sapiensებს, ჩვენ გვაქვს homo sapiensis karma, რაც განსაზღვრავს რას ვხედავთ, რა შეგვიძლია გავიგოთ, რაღაცა თქვენის სიხშირის ხმები არ გვესმის, ისევე როგორც რაღაც ფერები არ გვესმის, ულტრაიისფერები, სხვადასხვა ფერები, გარკვეული ფერები, რომელსაც სხვა სახეობებმა შეიძლება აღიქვან, ჩვენ ვერ აღვიქვავთ. მაგალითად შენი კატა შეიძლება ხედავს რაღაცებს, რომლებსაც რასაც შენ ვერ ხედავ, შეიძლება დაგინახოს შენი კატა მიშტერებულია რაღაცაზე. Is it also possible to use green tara for physical injury? ფიზიკური ტკივილის, ფიზიკური პრობლემებისათვის შეიძლება მწვანე ტარა? კი. კი, შეგიძლიათ გამოიყენოთ. Tibetans are into poisonings. ასევე საწამლავის წინააღმდეგ. ტიბეტში მოწამლა ხშირი იყო, როდესაც იარაღი იყო, ესე ვთქვათ. Stay out of Tibetan politics. It's as messy as Western politics. პოლიტიკა ყველგან არეულია, არა მხოლოდ დასავლეთში, არამედ ტიბეტშიც. მოერიდეთ პოლიტიკას იქნება ეს დასავლეთში თუ ტიბეტში. ლამალა შეგიძლიათ ახსენოთ თარჯიმნები, კი გქონდა რუსული, ესპანური და ქართული. ამას ყოველთვის ამბობ, თუ მოისმინეთ სწავლება ენაზე, რომელიც ინგლისური არ იყო, გთხოვთ
გაუგზავნოთ შეწირულობა თქვენ თარჯიმას. გახსოვდეთ, რომ დარმა არასოდეს იყიდება. და ყველა ეს თარჯიმანი მოხალისეა. ასევე, თუ რომელიმე თქვენთაგანს აქვს სურვილი, რომ დააფინანსოს, დაეხმაროს იოგს ცოპემაში, ინდოეთში, მომწერეთ. მაშინ დავასრულეთ. გონი ყველაფერი ვთქვი. I'm at 1 o'clock. Leave setup or take it down? დავტოვოთ აქ რაღაცები თუ ყველაფერი წავიღოთ. კარგი.